მოგესალმებით, შემომ მეგობრებო, ტაროსარხის სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო, ჩვენ ვიმყოფებით ტაროსარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო ასე თემაზე, ბუმერანგზე. რა ბუმერანგი, ასე ვთქვათ, დაატკდება თავს კონკრეტულ პიროვნებას და რის გამო, რატომ იმსახურებს ამას? ვნახოთ, რისთვის იმსახურებს, რა საქციელის გამო. შევხედოთ ერთი. ამოვარდა ესეთი კარტები, ორი ცალი. ოფ, როგორ ჩანს, კონკრეტული პიროვნება ამოვიდა. საუბარი გვაქვს მამაკაცზე. ხმლების პაჟი და რაინდების, ხმლების რაინდი, ორივე. ორივე არის მამაკაცი, რომელიც რაღაცა გიჟივით იქნევს ხმლებს, ხო? ხმალი არის ტაროში რა? გონება, აზროვნება, სიტუაცია. ეს ადამიანი ჩანს ისეთი, რომ ქარს უგზავნის გამოწვევას, არაფრიდან ამღურებს წყალს, არაფრიდან აღელვებს ზღვას. ვნახოთ ერთი, როგორ იყავით თქვენ ამ პიროვნებასთან, რა საერთო ქონდა თქვენ ამ პიროვნებასთან. შევხედოთ ერთი, რა გზნობა ქონდათ, მას რა გზნობა ქონდათ, თქვენ რა გზნობა ქონდათ და რა მოხდა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს თემა, თუ რა ბუმერანგი მიეწევა კონკრეტულ პიროვნებას. როგორ ხედავთ თქვენ? სანამ მოხდებოდა ეს ამბავი თქვენი, ასე ვთქვათ, ხო არაფრიდან არ ხდება ეს ბუმერანგის სურვილი, ხო? ესე იგი რაღაცა იყო მიზეზი. სანამ ეს მიზეზი დადგებოდა, ეს სურვილი, ამ სურვილის მიზეზი, მანამდე როგორ ხედავთ თქვენ ტარო? ნახოთ. მანამდე როგორ ხედავთ? ამ ადამიანის გრძნობები ჩანს, თავიდან დაიწყო ყველაფერი ძალიან ისე, ამ ადამიანის გრძნობები, ბრძოლა თქვენთვის და ასე შემდეგ. ბრძოლა და მოკლედ თავპირი ჩამოსტირის თქვენს გამო, აი თქვენს გამო, თავიდან ესე დაიწყო. შემდეგ ამას შეხედეთ, ცხრიანის ხმლები ნახეთ რა დღეშია, სანამ დაიპყრობდა თქვენს გულს. აი ესე იყო ავად სიყვარულით. ამას თუ სიყვარული ერქვა, არ ვიცი. Ну თავისებურად სიყვარული, იმიტომ რომ გადაცებული ჩანს ეს ადამიანი, აბსოლუტურად ჩაღრმავებული ამ გრძნობაში და აბსოლუტურად მოცულია ამ გრძნობით. გადის ახლა დრო. გადის დრო და მის გვერდით ჩანს ორი ქალი. ერთი აქეთ, ერთი იქით. ხედავთ? ორი ქალი, ანუ მესამე პირი გამოჩნდა აქ. ესე იგი, ნახეთ რა ხდება, სამკუთხედი გამოვლინდა. ნახოთ ახლა ამ დროს თქვენ რა შვებით. თქვენი გრძნობა თავიდან. როგორ ჩანს? თქვენი გრძნობა თავიდან. თქვენ აქ ჩანხართ, რომ როცა ეს პიროვნება გამოჩნდა, თქვენი საქმით იყავით პატიოსნად დაკავებული. გამოჩნდა ეს პიროვნება, ალბათ სამყაროსაც ესე უნდოდა, კი ბატონო, სამყაროს ესე უნდოდა, გამოგიგზავნათ ეს პიროვნება, რომელმაც ასე ვთქვათ შეგაცდინათ, გადაგიყვანათ თავის გრძნობებზე, გადაგიყვანათ თავის რელსებზე, შეგაყვარათ თავი. ორი ადამიანის შეხვედრა. ორი ადამიანის, რომელთაც აი ძალიან მოეწონებათ ერთმანეთი, აი ძალიან. მაგრამ ორი ერთნაირი არსებობს რამე? რა თქმა უნდა, არ არსებობს. და აი ამ ორი ადამიანიდან რომელიღაცას აქვს მეტი გრძნობა, რომელიღაცას ნაკლები. ვნახოთ ეხლა, აბა, რომელი გადის ამ ურთიერთობიდან. შევხედოთ, რომელს აქვს უფრო მეტი სიყვარულის უნარი და რომელს ნაკლები. როგორ ხედავთ თქვენს პარტნიორს? თქვენს პარტნიორს ჩანს აი ესე ფლირტში. მოფლირტავი ადამიანი. ეს არის შეუმდგარი პიროვნება, პაჟი, ბიჭი, თასების პაჟი, ნუ ვაჟი ასე გამოდის ქართულად. რომელიც არის მოფლირტავე, დონჟუანი, უყვარს ქალი, მოფერება, სიყვარულში ყოფნა, აი ესე სიყვარულში ყოფნა.
აბა ვნახოთ ერთი მისი ნაბიჯები თქვენკენ, მისი ნაბიჯები თქვენკენ. ნახოთ. აქ ჩანს, რომ თავიდან თქვენ თავს იკავებდით. თავს იკავებდით, მაგრამ ამ ადამიანმა მაინც თავისი გაიტანა. აქ ჩანს ხუთიანის კვერთხები, კამათი, წინააღმდეგობა და ასე შემდეგ. ეს ადამიანი გაკვირდებოდათ დიდხანს, ნუ მამაკაცებს აქვთ ეს უნარი. ეს არის შეუდარებელი უნარი, რომ დიდი მოთმინებით აკვირდებიან ქალს. დიდი მოთმინებით, აი ვინც ძალიან მოსწონთ, აი ისეთ ქალს. და შემდეგ, როცა რაღაც ისეთი სიტუაცია შეიქმნება, მერე უკვე დაუახლოვდებიან, მიუახლოვდებიან, გამოელაპარაკებიან და ყველაფერი იწყება აქედან. ვნახოთ აბა თქვენი გრძნობები მერე და მერე. მერე და მერე თქვენი გრძნობები რას გრძნობთ აბა ერთი ამ პიროვნებას მიმართ. ხო, აქ ჩანს ისევ ეს პიროვნება, რომ დიდი მოლოდინის რეჟიმშია და ძალიან დიდი მოთმინების რეჟიმით. აქ ჩანს, ნუ რაღაცა თავისი პრობლემები და თუ ხო, დაინახეთ, რაღაცა პრობლემების გადალახვა ჩანს მის მხარეს, ქონდა პრობლემები და აბა თქვენთან მიმართებაში როგორ ჩანს. აინახეთ. Ну, рагаца гаргоული პერიოდი, მე მგონი ურთიერთობის დასაწყისში თქვენ იყავით მისთვის მიუწვდომელი. როგორც მიუწვდომელი ვარსკვლავი. ეთი ძალიან მაინტერესებს ორაკული როგორ ხედავს ამ პიროვნებას. ძალიან მაინტერესებს. ეს არის ძმების ზამერების ოპი, ძმების ზამერების ორაკული, ძალიან სერიოზული შეფოთშორის. როგორ ვხედავთ იმ კონკრეტულ პიროვნებას, ვიზედაც გინდათ რომ ბუმერანგი მიეციოს. ვნახოთ ერთი ოპების ორაკული როგორ ხედავს კონკრეტულ პიროვნებაზე მიწეულ ბუმერანგს და რამდენად იმსახურებს ამას. ხო, ეს ადამიანი არის თვალთმაქცი, კი ბატონო. Ну, ракнас ესეთია. უნდოდა თქვენთან ურთიერთობა და ამ სურვილმა გადაადგმევინა ეს ნაბიჯები აფერისტოპისკენ, რომ მან მოირგო ეს სხვადასხვა ნიღაბი, სხვადასხვა ნიღბები აბსოლუტურად, აი ესეთი. და წარმოაჩინა თავი თქვენს წინაშე, რომ უყვარდით, იქნებოდა ერთგულ თავიდან მართლაც უყვარდით, მართლაც უნდოდით. მაგრამ ეს არ იყო, ეს არ აღმოჩნდა ის გრძნობა, რაც საჭირო იყო მერე თქვენი ურთიერთობის განვითარებისთვის. საბოლოოდ ჩანს ისე, ნახეთ, ნუ გაჩვენებთ და თქვენ თვითონ გაშიფრეთ. ნახეთ, თავიდან დაიწყო ასე, კოშკებს გიგებდათ, ამბობდა ოჯახი უნდა შევქმნათ, ისა, ესა, ბავშვები გვეყოლება. მაგრამ შემდეგ ნახეთ, ეს ყველაფერი შეიცვალა, ძალიან ძალიან რადიკალურად შეიცვალა, შეიძლება ითქვას, რომ მთლიანად ენერგიები შეიცვალა. თქვენს მიმართ დამოკიდებულება შეიცვალა. იყო ნათელი ენერგიები და შემდეგ რაღაცა ის გადაიქცა ძალიან ისეთ უარყოფით ნეგატიურ ენერგიებად. ნეგატიურ ენერგიებად და მე გეტყოდით, რომ ძალიან დროულად დააღწიეთ თქვენ თავი. იმიტომ რომ თქვენი ბიოველი დაბინძურდებოდა, გამოვიდოდა მისი ეს კარმული რაღაცა ენერგიები თქვენზე. და მე მოგიწევდათ, რომ იყვნენ ძმენდები. შეიძლება უკვე გადმოსულიც არის. აბა ვნახოთ ერთი თქვენი წარმატება ვნახოთ, როგორ ჩანს მას მე რაც ამ ადამიანთან გაქვთ ურთიერთობა და ამ ადამიანზე ფიქრობთ. ნახოთ. თქვენი წარმატება როგორ ჩანს? არავითარი წარმატება. ყველაფერი წავიდა უკან უკან. აი ნახეთ. როგორი მოწყენილობა. ორი ადამიანის ურთიერთობა დახია ყველაფერი უკან. ფინანსებიც, ყველანაირი დაწყებული საქმე. რატომ? იმიტომ რომ ეს ენერგიები დატრიალდა ძალიან ისეთი უკუღმართული. აბა ვნახოთ ერთი თქვენი სურვილი. თქვენი სურვილი ბუმერანგის პრინციპი.
ბუმერანგის დაბრუნება ამ ბუმერანგის პრინციპით სამაგიეროს გადახდა, ვნახოთ ამ პიროვნებისთვის. ბუმერანგის პრინციპით სამაგიეროს გადახდა ამ პიროვნებისთვის, ვნახოთ. Ну, აქ ჩანს ნახეთ ორი ადამიანი, რომელიც სვავდა, ასე ვთქვათ, სიყვარულის წყაროს, სიყვარულის ენერგიით იკვებებოდა. 10-იანი ციფრი ამოვიდა, სხვადასხვა ორაკული ძართულია. Да, აქ ჩანს, რომ აი ეს გადაჭარბებული გრძნობა, რომელიც თქვენ შორის იყო, მიიღო ძალიან ნეგატიური სახე. გადაჭარბებული სამყაროს არაფერი არ უყვარს. გადაჭარბებული გრძნობით, რომ იყვენ გადაიწვით ორივე. ამის მერე უკვე დაიწყო მობეზრება, ერთმანეთის მობეზრება, მუხტიც დაიკარგა ერთმანეთის მიმართ და გაჩნდა მესამე პიროვნება, რაღა გასაკვირია. მოკლედ გაფუჩდა ურთიერთობა. ეხლა ვნახოთ ბუმერანგის პრინციპით. ბუმერანგი, რა ბუმერანგი ჩანს ამ პიროვნების მიმართ, ნახოთ. რა ბუმერანგი ჩანს ამ პიროვნების მიმართ, ნახოთ. სამყარო ეთამაშება. ათამაშებს სამყარო. ბუმერანგის პრინციპით ამოდის ის, რომ ეს ადამიანი დარჩება მარტო. თქვენ გადიხართ, ისიც გავა მისგან და დარჩება მარტო. აი ესე, საკუთარ თავზე გაბოროტებული, საკუთარ თავზე გამწარებული, რომ ერთი პარტნიორი გავა მისი, მეორე პარტნიორი გავა მისგან და თვითონ რჩება აი ასე, ხმალამოღებული და როიტყვენ უაზრო ცხოვრება. მისთვის დაიწყება უაზრო ცხოვრება. ქალებში უკვე ავტორიტეტ დაკარგული ადამიანი. კიდევ ჩანს აი ესეთი აგრესიული ადამიანი. ცეცხლმოკიდებული. ხოლო თქვენ რაც შეგეხებათ, თქვენში არის რაღაცა გრძნობები კიდე შემონახული. შემორჩენილი უფრო სწორად და ღმერთზე ვედრებით, რომ დაგიბრუნდეთ ეს პიროვნება მხოლოდ იმიტომ, რომ უთხრათ თქვენი სათქმელი და დაგიბრუნდეთ ეს პიროვნება მხოლოდ იმიტომ, რომ მიუჯახუნოთ ცხვირწინ კარები და ასეთნაირად გაამწაროთ. რაღაცით გაამწაროთ. მაგრამ კიდევ გეუბნებით, ეს არის პატივმოყვარეობა. თუ ხართ მორწმუნე, იყავით ბოლომდე მორწმუნე. თუ გწამთ სამყაროს მიერ ბუმერანგი, გწამდეთ ამ ბუმერანგის და მიენდეთ სამყაროს, რომ სამყარო ყველას გადაუხდის თავის სამაგიეროს. ენდეთ სამყაროს, არ ჭირდება ამ პიროვნებას თქვენი სამაგიეროს გადახდა. დაელოდეთ სამყაროს და თქვენ კი აკეთეთ თქვენი საქმე. განაგზეთ ცხოვრება. აი ესეთი პასუხი ჰქონდა ორაკულს თქვენთვის. დიდი მადლობა ჩემო მეგობრებო, რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ, რომ მიყურეთ. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ, შეაფასეთ ვიდეო, დაალაიქეთ, მოიწონეთ. თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ და ვთქვათ, რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. ჩემი ტელეფონის ნომერია 599-577-343. ვიმეორებ, 599-577-343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში დავთქვათ რო საათს და თქვენთვის გაიშლება ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეცევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.